ეს 21 წლის მათია და მისი ჯოჯოხეთი დაბადების წამიდანვე დაიწყო. სამშობიარო ტრავმა საბედისწერო აღმოჩნდა. მიღებული დაზიანებების შედეგად მათეს თავის ტვინი დაუზიანდა. შეხედეთ მათეს ხელებს, თითებსაც კი ვერ შლის. წყალი რომ დალიოს, ჭიქის დაჭერაც კი არ შეუძლია. ფეხებიც დეფორმირებულია და მგრძნობელობა არ აქვს. გმირი დედა უკვე 21 წელია სრულიად პარალიზებულ შვილს უვლის. რომ არა მუხტალი ცხოვრება, მათი ახლა ოჯახის შექმნაზე უნდა ფიქრობდეს. ან ვინ იცის, იქნებდა უკვე შვილის ყოლოდა. ამ ბედნიერების ნაცვლად კი მათი ახლა პამპერსებზია. ბედის ირონია კი ისაა, რომ საბრალობის ინვალიდის ეტლიც კი არ აქვს ნორმალური. მათეს ყოველი დილა ამ დაჟანგებულ ეტლში თენდება და ღამდება, რომელსაც თავის მისაყუდებელიც კი არ აქვს. ხომ წარმოგიდგენიათ, როგორ იტანჯება? მათეს ასწრაფოდ ესაჭიროება რეაბილიტაცია. პირველ რიგში კი ეტლია საჭირო. ღვთისმიერო ადამიანებო, მათეს საუბარი არ შეუძლია და ამიტომ სიტყვიერად ვერ გთხოვთ დახმარებას, მაგრამ ბიჭი თვალებით ითხოვს შველას. ფონში დარწმუნებულები ვართ, რომ გულგრილი არ დარჩებით მისი ტანჯვის მიმართ. ისიც ხომ უფლის შვილია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.